გორსა ზობერიძე, 10 წლის. ვსწავლობ მე-13 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ფრენბურთი. უფრო მეტად მიყვარს ფრენბურთის თამაში. ჩემი მეგობრები კარგად ვერ თამაშობენ. მე ვვარჯიშობ ხშირად კედელთან. ყველაზე კარგად გამომდის ზემოდან ჩარტყმა. ეს თამაში თავისით შემიყვარდა, იმიტომ რომ ადვილია. ფეხბურთი ძალიან მიყვარს და ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. ხან დაცვაში ვთამაშობ, ხან მეკარე ვარ. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია არდა გულერი. საყვარელი გუნდია ბეშიქტაში. მე ვიცნობ თურქულ სპორტს და ვიცი თურქული. კიდევ მინდა ვიცოდე ინგლისური ენა. ფეხბურთში ყველაზე კარგად გამომდის ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს ზუსტი პასი. სახლში მაქვს სამი ფორმა. მიქაუტაძის, კვარაცხელიას და მესის. მე მინდა მქონდეს თეთრ-წითელი ფორმა. უკან მინდა ეწეროს ცხრიანი და ბერიძე. სახლში მქონდა ბევრი ბურთი, მაგრამ დამრჩა ერთი ბურთი. სულ ხვდება ბრაკები და იჩუდება. მე კიდევ ძალიან მიყვარს კომპიუტერული თამაშები. ჩემი საყვარელი თამაშია Trick and Trump. ერთი ადამიანია და უნდა გადარჩეს მახებისგან. ჩვეულებრივი თამაშებიდან მიყვარს დაჭერობანა. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე ჭკვიანია ვარვარე ბერიძე. ყველაზე მშვიდია ელენე გორგილაძე. ყველაზე ცელქია ანდრი ჩაგუნავა. მე ვარ ყველაზე მხიარული და მეგობრული. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ნათია მიქელაძე. ეს არის კეთილი, მეგობრული და კარგად ხსნის გაკვეთილებს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი იუთუბერი. სხვათა შორის იუთუბერობა ჯერაც არ გადამიფიქრებია. ახლა მინდა ვიყო 16 წლის. შემეძლება მოტოციკლეტის ტარება. მერე შეიძლება ვიყიდო მანქანაც. ეს მანქანა იქნება შავი BMW. სახლში ვცხოვრობ მე, მამიკო, დედიკო, ჩემი და, ბაბუა, დიდი ბაბუა და ბებია. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 5 წლის და ჰქვია დეა. ის არის პრანჭია, ცელქი და ნერვების მომშლელი. ნერვებს მიშლის როცა მეჯღანება. ჩემი აზრით დეა რო გაიცდება გამოვა ექიმი. მამიკო არის მხიარული, შრომელი და ჭკვიანი. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი და კეთილი. აკეთებს ძალიან მგემრიელ საჭმელებს. ძალიან მიყვარს მისი გაკეთებული ჩორბა. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია რატომერა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ვიმოგზაურებდი დროში. დიდი სიამოვნებით ვიმოგზაურებდი წარსულში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა, ვისთან ერთად გავუფრინდებოდე კოსმოსში. მე კოსმოსში გავუფრინდებოდი საბას ვაჟთან ერთად. ის არის ჩემი კლასელი და მეგობარი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ შეკითხვას, რა არის მისი ოცნების საჩუქარი. მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია კვადრო. ბედნიერება არის სიმშვიდე და ჩემი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.